Babuay hoće mi dolize, ese, jese, jese dolize, glehi, magi dolizebi, იყვნენ გადმოსახლებული კახეთიდან, კახეთში ბატონთან მოუვიდა ჩხუბი დოლიძეს და სიკვდილი დასჯა მიუცხადა ბატონმა და ღამე დიდი ოჯახი იყო, მთელი ოჯახი გამოიპარა კახეთიდან და ჩამოვიდნენ გურიაში. ეს იყვნენ ჩემი ბაბუას წინაპრები. დაირქვეს დოლიძე, შეიცვალეს გვარი, იმიტომ რომ დოლზე უკრავდნენ, მუსიკოსები იყო და დოლზე უკრავდნენ. ბაბუა ჩემი იყო ღარიბი გლეხი, მაგრამ ძალიან ჯამრთელი და მშრომელი. მიწა არ ჰქონდა და კლდეებზე, თოგზე დაეკიდებოდა და ისე თესავდა ციმინს და ჰქონდა მოსავალი არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ მიწა იყო დასვენებული. არსენელდელა. გარდა ამისა, ბაბუას ჰქონდა კარგი ხმა და კარგი სმენა. კრიმანჭულისტი იყო და ქეიფებზე მას პატიჟებდნენ და ოქროს თუმნიანს აჩუქებდნენ. ასე დააგროვა ხული და ოზურგეთში იყიდა ნაკვეთი და აიშენა სახლი, დასახლდა ოზურგეთში. მერე მეორე სახლი ააშენა, ორსართულიანი დიდი, კარგი. იქ გენერალი მიაქირავა და იქიდანაც ხულს იხლებდა და მერე გახდა მდიდარი დოლიძე. თავადები მისგან სესხლობდნენ ფულს, აი თავისი შრომით, არაფრის მქონე. ცოლი რომ შეირთო, მოწნული ქოხი ჰქონდა. ფიცრიდან კი არა, წყნელი, წყნელი ისით რა, წყნელით მოწნული ქოხი და გარედან თიხით შელესილი ქოხი ჰქონდა. და მეტი არაფერი, ერთი ტახტი, ერთი მაგიდა და ერთი სკამი რომ შეირთო ცოლი. მისი ცოლი იყო კესო დოლიძე, კესო ჯანელიძე. დედა იყო გალობრიშვილი და ბებია მისი იყო ქიქოძე, გაბრიელ ეპისკოპოსის და. და ბებია გაბრიელ ეპისკოპოსთან გაიზარდა და ძალიან ბევრი დარიგება და ჭკუა ჰქონდა მიღებული. ძალიან ჭკვიანი იყო ჩემი ბებია. მაში, მის უბანში ყველა მას ეკითხებოდა, გაყრილი ცოლქმარი თუ მეზობლები ჩუბებდნენ, ეგ იყო მსაჯული ბებია. ისე ძალიან ჭკვიანი იყო. ხო, და მე მითხრა ერთხელ, ძალიან კეთილი, მოყავდა მათხოვრები, აჭმებდა, ატანდა რაღაცას ძველმანებს და მე მითხრა, მათხოვრის გვერდზე არასდროს არ გაიარო, რომ რამე ხურდა არ ჩაუყარო. ერთხელ მე ვთხარი შენ როგორ მოკვდები, მე მაგას ვერ ამიტან მეთქი და რას ამბობ, მე ჩემ სიკვდილს წავიღებო და შენი სიკვდილი შენ დაგრჩებაო. ასე რომ შენ უნდა ააშენო, იბრძოლო, კარგი ადამიანი გახდე. აი ეს ამ თავარი, კარგი უნდა იყო, კეთილი, კეთილი, დახმარება გიყვარდეს სხვისიო. ბები ასეთი მყავდა, ბები. ჰყავდა შვიდი შვილი ბებიას, ყველა ლამაზი, მაღალი, გამორჩეული. პირველი ისიდორე, მას ადრე შეირთო, ზოგი ადრე დააღოჩახდა და რაღაცა ჰქონდა, კირის მაღაზია ჰქონდა სადგურთან, სადაც ყიდდა კირს, ნახშირს, რაღაცა შავიამას და დაგროვებული ფულით ააშენა ოთხსართულიანი სახლი მუშტაიდის ბაღთან ახლოს, ოთხსართულიანი. სამი შვილი ყავდა და უნდოდა სამი სართული იყო შვილებისთვის და ერთ სართულზე მაღაზია ყოფილიყო. მაგრამ მოვიდნენ ბოლშევიკები და ბოლშევიკების ფორმულა ასეთი იყო: მაიო მაიო, ტვაიო ტოშე მაიო. და ჩამოართვეს ეს სახლი, ჩემო ბატონო, წვალებით აშენებული და მისეს ოროთახიანი ბინა ზებელზე. ეხლა ის სახლი დანგრეულია, შოთა რუსთაველის ძეგლი. ხო, ეხლა რა გითხრათ?
ანუ ერთი პატარა კითხვა, ქიქო ძეები რო ახსენე, მაგათი ნათესავები იყვნენ შარაში ძეები გურიაში. შარაში ძეებზე ხო არაფერი არ ვიცი. არ ვიცი. ანუ გაბრიელის და იყო ქიქო ძე, რომელიც შარაში ძეზე იყო გათხოვილი. არა, გათხოვილი იყო, მე მგონი მგალობრიშვილს. მარა ბევრი დედმამიშვილები იყვნენ და ერთ-ერთი ნათესავები შტო შარაში ძეები იყო. ანუ ამაზე არ ვიცი. გაბრიელისგან ისწავლა ბებიამ აგრეთვე ცენამ კულ სამყურნალო მცენარეები. ხო. მერე როცა მოკვდა ბებიამისი, დედინაცვალმა წაიყვანა და 13 წლის გაათხოვა დოლიძეზე, ღარიბ დოლიძეზე გაათხოვა 13 წლის გოგო, მაგრამ დიდი იყო, მაღალი. 7 შვილია ყოლა, პირველი ისიდორე. ისიდორეს დიდი განათლება არ ჰქონდა, იყო მაღალი, ლამაზი, ეხა თვალწინ მაქვს. არაჩვეულებრივად იცოდა სამასუხანორმელიანის იგავარაკები, სულ ზეპირან, და თავისი იგავარაკებიც ჰქონდა სხვათაშორის ისიდორეს. ისიდორეს ჰყავდა სამი შვილი. ერთი უფროსი იყო ვიქტორ დოლიძე, გამოვიდა კომპოზიტორი, გამოჩენილი. მეორე იყო ვასო დოლიძე, ინჟინერი, დაიცვა ხარისხი, შექმნა ახალი ბეტონი მის დისერტაციაში და ამ ბეტონით აეროდრომები, რომელსაც აშენება ჭირდებოდა წერილად ნახევარი, 6 თვეში შენდებოდა და ყველგან იწვევდნენ, სადაც აეროდრომებს აშენებდნენ და ასეთი ძალიან განათლებული იყო ფრანგული სოდარაჩოვლებრივად. მოცურავე, მოვარჯიშე, ტენის, რა ქვია, ჩოგბურთი, ჩოგბურთს თამაშობდა და ძალიან განათლებული და ლამაზი, მაღალი და ლამაზი იყო. მესამე შვილი იყო ნინო. ნინო ძალიან ლამაზი იყო და წაიყვანეს ქუჩიდან პირდაპირ კინოში. თამაშობდა უშანგი ჩხეიძის დას, სურამის ციხეში და არსენალში. ორივეგან თამაშობდა უშანგი ჩხეიძის დას, მაგრამ სწავლობდა რუსთაველის თეატრთან არსებულ თეატრალურ სტუდიაში. მაგრამ ეტყობა მანდამაინს დიდი ნიჭის სახეობაში არ ჰქონდა, წავიდა მერე მოსკოვში, დაამთავრა ლიტერატურული ფაკულტეტი და წერალი გახდა, წერდა მოთხრობებს, ნოველებს, ძალიან კარგ ნოველებს, მოთხრობებს წერდა, რომანის დაწერა შემთხვევა მთაში. ერთი კითხვა მაქვს, ანუ ბაბუა იესე დოლიძე შემთხვევით წერლობასთან შეხება ხო არ ქონია? ა? ბაბუას შემთხვევით წერლობასთან ხო არ ქონია შეხება, იმიტომ რომ ერთი წერალი ცნობილია იესე დოლიძე. ბაბუა და ბებიამ წერა კითხვა არ იცოდა. ბებიამ ცოტა იცოდა, მგონი. რუსთაველი აჩუქა გაბრიელმა და ცოტას რაღაცას იმას კითხულობ. ბაბუამ არ იცოდა წერა, ჯვარსვამდა გვარის მაგივრად. გაუნათლებელი იყო, მარა ძალიან ჭყვიანი, ენერგიული, ჯანმრთელი, მომჭირდა. მერე მეორე შვილი იყო ბაბუა სოლომონი. სოლომონი იყო მეშევიკი დემოკრატი და 5 წელში რევოლუცია რომ მოხდა, ის იყო რკინის გზის მინისტრი. რევოლუცია რომ დამარცხდა, ეს სოლომონ ბიძიას სურათები იყო გაყრული მთელ თბილისში და დიდი იმას პირდებოდნენ საჩუქარს, ვინც ჩააბარებდა. მაგრამ სპირიდონ ბენდუკიძემ, ეს იყო მარგანეც რამოშელი, მარგანეცის მრეწველი და იმან თავისი პასპორტით და თავისი ფულით გააპარა შვეიცარიაში. შვეიცარიაში ცხოვრობდა 18 წლამდე, 5 წლიდან 18 წლამდე, რადგანაც ჩამოსვლა აქ არ შეეძლო მისი. და ჩამოვიდა 18 წლში, დიდი თანამდებობა ჰქონდა, კარგად მუშაობდა. იზამობდა, რომ მთავარი იყო, მე მინდოდა, რომ ხალხი ყოფილიყო ბედნიერია და თავისუფალიო. მე შეკრიკებს, რომ გვინდოდა ნელად მომხდარიყო ეს, მსხვერპლის გარეშე.
ბოლშევიკებს კი უნდა ძალიან ჩქარა და დიდი სპარტი გაიღესო. მაგრამ ეხლა რადგანაც მიღწეულია მიზანი, მე ჩემ შრომას და მას სახელმწიფოს მოახმარო. რა 27 წელს 75 წლის დააპატიმრეს. ნუ სოლომონს ყავდა შვილები, ერთი შვილი, მერე იმას შვილები, ყველა. Ну, გამოჩენილი პირამერმა ის ლიმონატის ქარტი დირექტორი იყო შვილი, შვილიშვილი დეპოს დირექტორი იყო, მაგრამ გამოჩენილი პიროვნება არავინ არ იყო. მე შემდეგი შვილი იყო დავითი. Ну, დავითი ყველაზე ლამაზი იყო, მაგრამ ნიჭი არ გამოადგა და არ მასას გიმნაზი არ გაუთავებია. Мама უყიდა დუქანი, მაგრამ ვერც იქ ველი ვაჭრა. ყველას მისცა, ყველაფერი მისია და გაკოტრდა. ძალიან კეთილი იყო, ძალიან კარგი ზღაპრების მოყოლა ისო და ძალიან ლამაზი იყო. ხო და შემდეგი შვილი იყო თამარი. თამარი ყავდა ხმარი ულამაზესი. რკინიგზის ის ქონდა დამთავრებული ინსტიტუტი და იყო სამტრედიის სადგურის უფროსი. რევოლუციის დროს შევარდნენ კომუნისტები და იმას მუცლის ტიპი ჰქონდა. წამოხდა და დაეწყო სისხლის ზედა და დაიღუპა. დარჩა ორი შვილი, 9 წლის, რომელიც გარდაეცვალა, ერთი 9 წლის და ერთი 6 წლის. ასეთი უბედური იყო ჩემი დედა, მერე მე მზრდიდა. დედა თამარა. მერე იყო თედო ბიჯია. თედო ბიჯია იყო ძალიან გამოჩენილი პიროვნება მოსკოვში. წერდნენ გაზეთებში: «Новогодние пожелания москвичам», «Красноречие». ასეთი ცნობილი პიროვნება იყო. რათანამდეობა ჰქონდა, რაზე მუშაობდა? მაგი მთელი რეკლამა მოსკოვი იყო მაგის ხელში. რეკლამა თეატრების, კონცერტების, იწერდა მსახიობებს საზღვარგარეთიდან და ამაში. მაიაკოვსკი უახლო მეგობარი იყო ლუნაჩარსკი. ძალიან მეგობრობდა. მაიაკოვსკის ეხმარებოდა მატერიალურად ძალიან. და საერთოდ ბევრს დახმარებია ქართველებს. თამარ აწერეთელი მაგან მისცა პოპულარობა, გამოიყვანა არედაზე თამარ აწერეთელმა. მერე ეს კივაწელი. სკამი ხო არ შემოგვიბრუნოთ კიდე? სკამი ხო არ მოგიბრუნოთ? მერე თედო ბიჯიას ძალიან ლამაზი იყო, მაღალი, შავგრემანი და მდიდარი და ქალები ეხვეოდნენ და ერთ-ერთი მისი საყვარელი თურმე იყო ევედეს უფროსის საყვარელი. და იმ ევედეს უფროსმა დააპატიმრა თედო, გადაასახლა სამი წლი, ვინა ქონდა შესანიშნავი ტვერსკოიზე მოწყობილი ანტიკვარული ნივთებით, ეს ჩამოართვეს, ცოლი ერთ ოთახში და გადაიყვანეს და ვიზა აღარ დაბრუნებულა მოსკოვში. მერე სამი წლის მერე კიდე სამი წელი მიუმატეს და მერე ჩამოვიდა საქართველოში და აქ მუშაობდა. ვინ იყო კიდე? ხო, იმაში გადასახლებაში აიც იყო, ფული შორდა ისოდა ყველგან. გადასახლებაში ფოტოგრაფია გახსნა. იცინოდენ ფოტოგრაფებიო ცარი ელიარიანო, მაგრამ ამან გამოიწერა საქართველოდან ჩოხა, ოხოხი და მისი ფოტოგრაფიის წინ რიგები იდგა. და იმდენ შონილობდა, უფრო ბებიას თავის დედას უგზავნიდა კიდე გადასახლებიდან. ეს რა პერიოდში იყო გადასახლებული? 30-იანების დასაწყისში თუ გვიან? არა, 30 წელს, ალბათ 30 წელს. და სად იყო კონკრეტულად არიცით, ხო? მინუსინსკში. მინუსინსკში ჰქონდა ფოტოგრაფია და იქ იყო. აწყობდა იქ, რა ქვია, გულანი აწყობდა და რა ვიცი. ძალიან ენერგიული და ისეთი იყო. მერე დატავაჩნაძე და ბიზა კითხულობდნენ ლექციებს მაიაკოვსკიზე.
ხოდა ბოლო ტელეგრამა ნატასი იყო თედო რიადუ такого-то. ხოდა დაიღო პათეტრიაში. ეს იყო მისი ბოლო ტელეგრამა ნატავაშნაძის. ხო. რა გითხრათ კიდევ? თქვენი მშობლების შესახებ. შემდეგი მშობლები იყო სოფიკო. სოფიკო იყო ძალიან ჭკვიანი. პეტერბურგში დაამთავრა ისტორიკო-ფილოლოგიური. სულ მეშევიკი იყო. ხო და ლენინს რო გააცნო შვეიცარიაში თავისი და უთხრა, ანა მეშევიჩკა. ლენინმა კი უთხრა, почему не большевичка? ხო, ну те ძალიან დაამთავრა ისტორიკო-ფილოლოგიური მოსკოვ, ლენინგრადში, პეტერბურგში. ჩამოვიდა და იმ წამს გაგზავნა სოხუმში ისტორიის მასწავლებლად. მისი წინამორბედი რუსი იყო. ამახინჯებდა სახელმწიფოს ისტორიას და მოწაფეებმა გამოაგდეს კლასიდან. და დეიდა სონია ძალიან უყვარდა, ძალიან სურათებიც გვაქვს გადაღებული. შემდეგ მოხდა რევოლუცია და წამოვიდა სოხუმიდან. სოხუმში დეიდა ყვება ქართველებსა და მებს. ქართველებს და აფხაზებს შორის არავითარი კონფლიქტი. საერთოდ ქართველებზე და აფხაზების ერთობაზე წერდნენ ძველი ბერძნები. ძველი ბერძნები მოგზაურები ქრისტებდნენ. აქ ცხოვრობდნენ ქართველები და აფხაზები ერთად. და საუკუნოების მანძილზე მათ შორის არავითარი კონფლიქტი არ მომხდარა. მხოლოდ მე-19 მიწა-წყალი ლამაზი და მშვენიერი და გადაკიდა შეაგონა აფხაზებსო თქვენ ქართველი გიმონებენო. აფხაზები რომ დამონებული ყოფილიყვნენ, გადაჭკვიანი მეგრელები გააფხაზდებოდნენ, იმიტომ გააფხაზდნენ, რომ პირიქით აფხაზები იყვნენ ძალიან პრივილეგირებული, ჯარში არ მიყავდათ, თვითთანამდებობა ძალიან უყვარდათ ქართველებს აფხაზები. მაგრამ რუსებმა შეაძლა აფხაზებს ქართველები და მერე დაიწყო მათ შორის უსიამოვნება. ხო და ეს შეიარაღებული აჯანყება რომ მოხდა, ეს არის დაბლაშავე მაგაში, არის კიტოვანი. შევარდაძე წინააღმდეგი იყო ამ აჯანყების სხვა შორის. და კიტოვანმა დაუკითხა, კიტოვანს ჯარი ყავდა მატარებლების დასაცავად. შემდეგ ფიზიოლოგი დაბავის და გვარი. ხო, ისა ნაჯა ხარაძე, დათკა გამრეკე, ჩვენ ცხოვრობდა დეიდა კონსერვატორიის პირდაპირ და მთელი ეს ხალხი, ვიქტორს მოყავდა კიდე ჩვენთან ეს მომღერლები და დეიდასთან სულ იყო სიმღერა წვეულებები და დეიდა სონიასთან. არ გათხოვდა. და შემდეგი შვილი იყო ჩემი დედა. დედა იყო ყველაზე ლამაზი და ულამაზესი. იმას რო შეხედ, მე რო შემხედავდნენ, პირზე იფარებდნენ, ეს არის რავა იქნება მაშურაშვილი. არ ვიყავი ისე უშნო სხვათაშორის. მარა იმიტომ რომ დედა იყო ასეთი ლამაზი, მე ულამაზო დამარკვეს. მე მქონდა ოჯახში ულამაზო სახელი. დედამ დაამთავრა კონსერვატორია პეტერბურგში და იქსი ლამაზის პრიზი მიიღო პეტერბურგში. მერე გადავიდა მოსკოვში. ბიძა ჩემიც პეტერბურგში იყო და თავის ძმასთან ცხოვრობდა, მდიდარ ძმასთან. მერე გადავიდა მოსკოვში. ხო და იქ დაამთავრა კიდე ოპერნი კლას 3 წლის განმავლობაში. ხო და მიიღო მიწვევა ვაკრუხ ევროპი, ტურნე ვაკრუხ ევროპი. მაგრამ რა მოხდა ახლა? დედა ჩემს პირველი შეყვარებულები იყვნენ სანდრო ჟორჟოლიანი. მაგრამ დედა ჩემი რასაკვირველი არ მოწონდა და არაფერი არ იყო. ხო და სანდრო წერდა შეყვარებულ წერილებს კიევიდან.
და დედას მამ ჩაიგდო ეს წელი ეხაში და ახედან საპასუხოდ ხოდა მერე კიდე მესამე წელი რომ მოვიდა დედა მიხვდა რომ ეს დაშნამათი და ეშმეკარი იყო და მისცერა და ბოდიში მოუხადა სადო და სიბერემდე მეგობრები იყვნენ სანდრო გვიან შეირთო ცოლ დედაში შეყვარებული იყო შემდეგ დიტო უზნაძე მათემატიკოსი იყო და მათემატორის სკოლის წინა ისა დამფუძნებელი საქართველოში მან გაუკეთა დედას წინადადება მაგრამ შეხვდა დღეობა იყო დღეობაზე გააცნეს დედა ნუ დედამ ღეროდა უკრავდა ასეთი ლამაზი და ფრანგულად ლაპარაკო დედა რო ჩავიდა პეტერბურგში კონსერვატორიაში და საზოგადოებაში ლაპარაკობდნენ მხოლოდ ფრანგულად და დედა მიაბარა იმ წამას ფრანგულის მასწავლებელს ბიზაჩება და გარდა ამისა დედას ყავდა ორი პარიზელი ამხანაგი და ხუთი წელი მათთან ლაპარაკობდა ფრანგულად და ფრანგული იცოდა როგორც ქართული ისე მერე მას ადროს უარი უთხრა თქვენ ბედნიერებაა თქვენი მეუღრეობა მე სცენაზე ვოცნებობო თქვენ არ გამოვადგებით ცოლათო გარდა ამისა დედაში იყო შეყვარებული მთელი ცხოვრება დავით კაკაბაძე მხატვარი სულ ბოლოს აი დედა სულ დედასთან დადიოდა სულ მაგრამ დედას არ მო დედაც უყვარდა როგორც მეგობარი გათხოვებას არ აპირებდა შემდეგ უკაცრავად სკამს გავახსოვდეთ თუ შემდეგ მოსკოვში ა სკამს შემოვაბრუნებ თუ კარგად ხარ სკამს შემოვაბრუნებ თუ კარგად ხარ არა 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 უშო არა აღარ შეცო შემდეგ დედა გათხოვდა გოლიჩიზე მოსკოვში დიდთავაზე აი მე ჩემი мама იყო დიდთავადი მაგრამ მაგ გვარს ჩვენ მალავდი არ შეიძლებოდა და ისწავიდა мама ჩემი წავიდა ამერიკაში და გადარჩა და მისი ნათესები ყველა დახვრიტეს და ჩვენ ვიმალებოდით მე მომცა დედა მეორედ მესხზე გათხოვდა და მესხის გვარი მომცეს მე და სახე იმიტომ რომ ის საშეში იყო ასეთი გვარი აა და მერე დედა ისწავიდა მოსკოვში იმაში ამერიკაში мама ჩემი ხოდა დედა ერაფეევი იყო პიანისტი და ელექტრიკი შეყვარებული იყო დედაში მაგრამ დედა ჩამოვიდა თბილისში და დავით გამრეკელი იყო ჩვენი მეზობელი დედა ჩემის მეზობელი რო დაინახა დედა იმ წამას შეუყვარდა ულამაზესი იყო მე არაფერი არ გამომყვამისი ხოდა მამას გევა ხოდა რუს გევარ არა რუს ცოტათი ხოდა ჩამოვიდა დედა და ანდღულაზე რო ნახა შეიყვარა იმ ჟავას და უნდა დაქორწინებულიყვენ მაგრამ მოვიდნენ ოპერიდან და კითხეს თქვენ ანდღულაზეზე თხოვდებითო კი აი დღესო ქორწინება დანიშნულიო დედა მოთხრა თქვენ არ ისით რომ მაგი შვილს ელოდება მრავალისგან ნუ მრავალისგან დათიკომ დედაჩემი გაგიჟდა როგორც ესო და ეჩხუბა დათიკოს და წავიდა თბილისიდან მოსკოვში მერე ნანობდა დათიკომ უთხრა წამოდი და ნახე ულამაზო ქალი იყო ეს მრავალი ხოდა წამოდი ნახე მე მაგის თხოვას არ ვაპირებიო უბრალოდ სპექტაკლის შემდეგ ძალიან კარგი მომღერალი იყო და ერთად იმღერეთო და მერე დამპატიჟა სახში და უცოლო კაცი ეყავი და რაღაცა მოხდა ჩვენ შორისო და ამისთვის რატო უნდა დამშორდეთო მაგრამ აი დედამ არაპატია და გაიქცა მოსკოვში მერე ნანობდა ძალიან დათიკოს შეართვიეს მეგობრებმა ეს ქალი იმიტომ რომ მშვენიერი ბიჭი ეყოლა და შეართვიეს მერე დედა წავიდა იქ ერაფეევს უთხრა შენზე გავთხოვდებიო და ის გაგიჟდა სიხარულით ერაფეევი იყო კრემლის მთავარი ელექტრიკი და ამავე დროს კონსერვატორიის მეოთხე კლასიდან იყო და დედა საკამპანიმენტს უკეთებდა
მაგრამ დედამ თქვა რომ ტურნე და რო დაუბრუნდები, მერე დავქორწინდეთო. ხო და ტურნეში წასვლის წინ დედა ჩამოვიდა ოზურგეთში. მე ოზურგეთში ვიყავი, რომ დამშვიდებოდა მე მშობლებს, 6 თვით მიდიოდა. და ჩვენთან ოზურგეთში ბინა ჰქონდა ნაკირეები სამხედრო დივიზიის უფროს შალვა მეს. რო დაინახა დედა ჩემი გაგიჟდა, ჭკუა დაკარგა. ქუთაისის დონ ჟოანი იყო. ხო და დედას მე ინჭე საინტერესო რომელ ინტერესტები ზოგი კაი თამადა მღერო და არაშოვლებია. მე და დედას შესაფერი და საკვირველი არ იყო. ხო და გაგიჟდა დედა რო დაინახა, ან სიკვდილი არჩია, ან და ჩემი ცოლობაო და დედამ გაყვა ცოლა, დაკარგა ის ტურნე, დაკარგა სენა, დაკარგა მომღერლობა. ყველაფერი ეს დაკარგა და გახდა შალვამესხის მონა მორჩილი. წავიდნენ საცხოვრებლად ქუთაისში, ცხოვრობდნენ ერთხანს და მერე გადმოიყვანეს თბილისში. საინტერესო ფაქტია, რომ იმაში, ქუთაისში ქონდათ ძალიან კარგი სახლი, ლეპკაში, ერთსართულიანი ლამაზი სახლი ცენტრში. ხო და შვილი ცოლი რომ მოუკვდა ბაბუაჩებს, მიხეილი იყო დეკანოზი. ხო და ცოლი რომ მოუკვდა, შვილებთან გადაწყვიტა ორივე შვილი, სამივე შვილი აქ თბილისში ცხოვრობდნენ და გადმოსვლა. გადაწყვიტა სახლის გაყიდვა. მაგრამ ორ ოთახში ცხოვრობდნენ ლესელიძის დედმამა. აი კონსტანტინე ლესელიძის გენერალი რო. მისი დედმამა ცხოვრობდა ორ ოთახი ცალკე ჰქონდა შესავალი და იქირავეს, მაგრამ მერე გამოდგენ ნაცნობები და ერთი თვის ქირა არ აუღია. 20 წელზე მეტი ცხოვრობდნენ უფასოდ იქერში. ხო და ბაბუამ რომ გადაწყვიტა გაყიდვა, უთხრა იმათ რომ დამიცალოთ უნდა, იმიტომ რომ ნახევარსაც ხო ვერ გავყიდიო, უნდა მთლიანად გავყიდო. ისინი ვარ წავიდნენ. აი როგორია ხალხი, ხო? რა უფლება ჰქონდა, ხო? 25 წელიწადის და მეტი უფასო ცხოვრობდა. ხო და წადი მერე ადამიანო. უარი თქვეს. ხო და ბაბუაჩემა შეიტანა სასამართლოში. სასამართლომ რა საკვირველია? ნიუსაჯა მიხეილს. მისი სახლი იყო და იმათ რატომიუსში და იმ სასამართლოზე იყო ის გენერალი ლესელიძე. მამაჩემიც იყო და ლესელიძემ დაუკვირა მამაჩემს, რომ შალვამეს ხო გამომიყარებ მშობლები ქუჩაშიო, მაგრამ როგორ განანებ მაგას, რომ იცოდეში. დაიმახსოვრო, რომ მე მაგას შენ განანებ. 37 წელი იყო. რა უნდოდა? ერთი სიტყვა და დაიჭერდნენ, ხო? ხო და დაიჭირეს 37 წელში მამაჩემი. საინტერესო ის არის, რომ დაჭერამდე ერთი თვით ადრე მამაჩემი დაიბარა ბერია და მამა იყო მომარაგების უფროსი საქართველოს, სამხედრო მომარაგების უფროსი, ტანკები, ყველაფერი მაგას ეკუთვნოდა. ჩვენ კიდე ისე გაჭირებულად ცხოვრობდე, დეიდა გვეხმარებოდა. უპატიოსნესი კაცი იყო, უპატიოსნესი. ხო და დაიბარა ბერიამ და უთხრა, შენ ახლა გადაგიყვან ამიერკავკასიის სამხედრო მომარაგების უფროსად, ესე იგი სომხეთი და აზერბაიჯანი. მამა მოარი თქვა, ამასო ვერ მოვერევი მეო. ძალიან ძიო, მაგრამ ბერიამ უთხრა, ჩვენ გვინდა პატიოსანი კაცი, თქვენ შესწავლილი გვყავართ და თქვენი სანა პატიოსანს ვერ ვიპოვითო. თქვენ სამუშაოში ჩვენ დაგეხმარებითო. აი ეს ლაპარაკი იყო ბერიასთან. ერთისთვის მერე მამაჩემი დაიჭირეს. მე მგონი ლესელიძის დასმენი და რა თქმა როგორ ვფიქრობ. და თვითონ ეს დაჭერის ის მომენტი გახსოვთ თქვენ ერთად იყავით ამ პერიოდში? ხო, მამაჩემი დაიჭირეს კამანდიროვკაში. ჩვენთან მოვიდეს ღამის 2 საათზე. ატყდა კარებზე საშინელი ბრახული. გავაღეთ. ხო და ჩვენთან გააკეთეს ჩხრეტა. ყველაფერი ძვირფასი, დედას ბევრი ძვირფასი ჰქონდა. აი დედა გამოდგა ცოტა ქარაფშუტა, არ შეინახა ეს ძვირფასეულობა. ხო და ყველაფერი წაიღეს.
ბრილიანტის ბეჭდები, ოქროს საათი, ოქროს ბრასლეტი, დიდი ბრასლეტი, ინდური საფირები, დიდი ცეპი, ქონდა ოქროს საპუდრეთი, ორი პორციგარი არაჩვეულებრივი, ეს პორჩველს სია დაგვიტოვეს და ეს პორციგრები სიგანში არ შეუტარიან. ჩაიდვეს ალბათ იტო ჯიმეში. დედა ხომ არ იტყოდა, დედამ წაიწერა, არაფერი არ უთქვამს დედა. აი ასე დამთავრდა. სამი დღის მერე დააპატიმრეს დედა. დედა გასასახლებაში მღეროდა, ხო, მამაჩემი იყო მესხი შალვა, პათოლოგიურად, ეს დოჟვალი კაცი მერე ქალისკენ აღარ გაუხედია. საშინელი ეჭვიანი, პათოლოგიური სიყვარული და პათოლოგიური ეჭვიანობა ჰქონდა დედას მიმართ. არავითარი სიმღერა, რასაკვირველია, კაცი ჩვენთან ვერ მოვიდოდა სტუმრად. ხო და დედას აწყარი იქიდან იწერებოდა, იქ კიდე კონცერტებზე გამოდიოდა და ძალიან პატივისცემა ჰქონდა გასახლებაში. და დედას დაპატიმრება გახსოვთ პირადად? დედას დაპატიმრება გახსოვთ თქვენ პირადად? საპატიმროდან და როგორ დააპატიმრეს დედა გახსოვთ? სახში მე მიყავი სახში. მოვიდნენ და წაიყვანეს. აუ ობისკი აღარ გაუკეთებია. მოვიდნენ და დედა გადამეხვია და გამომეთხოვა და დამიქნია სახელი გაცილებულმა მანქანიდან. მე ბღაოდი. ხო, ასე. ხო და გადასახლებიდან დედა მოიწერა. ვნე ვოლე, я стала вольная. იმიტომ რომ იგამოდიოდა კონცერტებზე, დიდი პატივისცემა ჰქონდა და მესხთან იყო ფაქტიურად პატიმარი. წამციმე ხასიათი. ჩემთვის ძალიან კარგი იყო, მე ძალიან მიყვარდა. დედას დებს უყვარდათ ყველას, არაჩვეულებრივი პიროვნება იყო. მარა ეჭვიანი ყველა. ქუჩა, აჰა, დედა ძალიან აქცევდა ყურადღებას. და ეფექტური იყო. ისე ლამაზი, შეიძლება ლამაზი იყოს და არა ეფექტური და მაგით ძალიან იპყრობდა ყურადღებას ხო და რო აქცევდე კაცო, შენი ჯადოსნური ღიმილც, ღიმები ქუჩაშიო, ხომ ხედავ რომ ყველა გაცავს ხო და აი ამაზე ჩხუბს აუტეხ და როგორ მიდოდა ცალში. ასე. მადლობა. ცოტა წამოიწეთ კიდე გავიგე. იცი, ხო, მომიხდა იცი. უკეთხარ? ხო, უკეთეს. განათებს ხოლმე. ასე იყო ჩემი დედა საცხარი. ასეთი ლამაზი, ასეთი ხმა და ვერაფერი ვერ გამოიწეა. და თქვენ ვინ პატრონობდათ, როცა დედას და მამას წაიყვანეთ? მე დედასთან ცხოვრობდი. აი სონია დოლიზე, ექიმად მუშაობდა. და იმასთან იმან გამათავებია საექიმო და დედასთან ცხოვრობდა. დედა რომ წაიყვანეს იქედან დედა რომ წაიყვანეს, სად იყო გადასახლებაში? გახსოვთ რომელ ბანაკში იყო? გადასახლებული იყო პოტვაში. ჯერ პოტვაში და მერე შვაზიაში. შვაზია საინტერესო ფაქტია, დედას ჰქონდა ბრილიანტის საყურეები. ეს საყურეები მოხსნეს და შეინახეს იმათ, რო გაანთავისუფლეს, დაუბრუნეს ეს საყურეები. აი რუსები რამდენად ჩვენზე პატიოსანია, ხო? დედა დაუბრუნდა, ჩვენ გარომ წაიღეს ის დაბრუნება კი არ გაიყვეს ალბათ. მამას შესახებ არაფერი არ გაგიგიათ? არაფერი. დახვრიტეს ალბათ. დედა რამდენი წელი იყო გადასახლებაში? 8 წელი. წერდათ იქიდან წერილებს, ჰქონდათ ურთიერთობა? ო, ბევრი, ბევრი. იქნებ მოგვიყვეთ დეტალები, აი როგორი ურთიერთობა ქონ? იქნებ მოგვიყვეთ რას წერდათ, თქვენ როგორი დამოკიდებულება ქონდათ ასე შორს რო იყო დედა და ჩვენები წერდნენ ჩემზე როგორ ვიყავი, დედაც იწერებოდა ჩემზე, მე აინტერესებდა როგორ ვარ, როგორ სწავლო. სკოლაში არ ვიყავი ფერადოსანი, ძალიან ბევრს კითხულობდი წიგნებს და სკოლის გაკვეთილებს ნაკლებ ყურადღებას ვაქცევდა. ინსტიტუტში აბსოლუტური ფერადოსანი ვიყავი, 1-4 არ ვიმიღია, სულ 5 მქონდა. დაამთავრე, მე ერთ ასპირანტურაში ჩავამარე,
ხუთებზე ჩავაბარე და მეორე კონკურენტი იყო ბიჭი. და რაღაცას ის ბიჭი იყო იმას მისეს უპირატესობა. მეორე წელს მეუჩება მეუღლემ შეიტანა ისე მეორე ასპირანტურაში დახანდალების ინსტიტუტში. მე არც კი გავაფრთხილა, იმიტომ რომ შენო დაიწყებდი მესადინეობა. გამოცდებამდე ხუთი დღით ადრე მითხა გამოცდაზე უნდა გახვიდეო. როგორ უთხარი მოუმზადებ, შენ არაფერი მომზადება არ გჭირდებაო და მართლა სულ ხუთებზე ჩავამარე. ერთადერთი პრიადოსანი ვიღარ. რა მაინტერესებს ამ მშობლები რო ერთი დაახლოებული მეორე გადასახლებული თქვენ წინააღმდეგობა არ ქონიათ ამ სწავლის პროცესში როგორც თავრობასთან? ანუ როგორც რეპრესირებული მშობლების შვილს რამე პრობლემები არ ქონიათ? არაფერი არ მქონია. არა მე არაფერ არავი. ოღონდ ასპირანტურაში კი უსქო ეთქვა ვიღაცას რომ მაგი გადასახლებული იყო. მეც გადასახლებული ვიყავ. 51 წელს, 51 წელს. ანუ დედა დაბრუნდა და მე ერთად გადაგასახლეს თუ არა? არა, დედა დაბრუნდა. და თბილისში ცხოვრების ნება არ ქონდა და რუსთავში ცხოვრობ. მე ბავშვი, წინახევრის ბავშვი დავტოვე. 51 წელს ასახლებდნენ ვინცაც საზღვარგარეთ ყავდა დათესავი. და ჩვენ ასეთი გამოგვიტანეს დიაგნოზი. პოტენციალნაა პასნილიუძი. ამისთვის ჩაყარეს საქონლის ვაგონებში, რომელიც კიდე შუაზე იყო გაყოფილი ზედა სართულზე, ქვე ღამე რო გამომეღვიძებოდა, მავიწყდებოდა და ყველას ჰქონდა თავზე კოპები. იმ მეორე სართულს ვახერხებდით თავს. საშინელ პირობებში, ორი კვირა საშინელ პირობებში ვიღავიცა. მე ბავშვი დავტოვე, ჩუმა დავტოვე დედას მივეცი. და წაიყვანა, თორემ მომიგდებოდა წინახევრის ბავშვი, საჭმას არაფერს არ გვაძლებდა. იმის ჩაგდება პირში არ შეიძლებოდა ვასხამდი. არა, ჩვენ არ გვივარივთვით, მარა ვარს თუ იტყვითო, ცუდ ადგილას გადაგასახლებთო და ღამე, შუაღამეზე მოქონდათ ეს საჭმელი ვედროთი და ვასხამდი ტუალეტი. ტუალეტი კი არ იყო, ასეთი იყო ამოჭრილი ხვრელი. ქალე, უცხო ქალები და კაცები ვიყავი, ვაგონში, აი როგორც პირუტყვს ისე მოგვექცენ. და ასეთი იყო ხვრელი და მერე ჩვენ ხალხმა ვის ფარდაგი ქონდა, ვის ხალიჩა ქონდა და გავაკეთეთ ასეთი, ის გავუკეთეთ საპირფარეშოს, კედლები გავუკეთეთ ჩვენ. არავითარი პატივისცემა ადამიანისადმი კომუნისტების დროს არ იყო. არავითარი, არაფრად არ ჩაგვაგდეს. მერე როგორი ხალხი გავასახეს უპროფესორები და სულ დიდი თანამდებობის პირები და ვაგონში რამდენი ადამიანი იყო დაახლოებით ერთად? გასახლებული? არა, თითო ვაგონში მაგალითად, თქვენ როგორ გასახლეთ? თითო ვაგონში, რა ვიცი, აბა. ორ-ორი სართული, აქეთ ორ-ორი სართული, იქ. ისე ვიწროთ ვიყავით, ერთი რო გადაბრუნდებოდა, მეორეც უნდა გადაბრუნდებოდა. ასე ჩაწოლილი ვიყავით. პირველ სართულზე, მეორე სართულზე. და იქით კიდე ასე იყო. შუაში იყო პატარა ღუმელი და ნახშირი დათხოვდე. გაგაფრთხილე სანამ გადაგაშორდნენ? დიახ, აი სანამ გადაგასახლდნენ, მოვიდნენ, გაგაფრთხილეს, როგორ მოხდა ესა თქვენი გადასახლება? არაფერი არ ვიცოდი. ღამის 2 საათზე ზუსტად ისე როგორც 27 წელს დაბრახული რავა ერთდა იგი დაბრახულება იწოდა ევედე. ასე ძლიერ დაბრახული ესკარებზე, წავავარდა ჩემი ქმარი გაფიქრებული, გააო ყარები და ატკროიჭე добрые люди пришли. კაპიტანი ბაბროვი იყო. ჩვენთან სხვები კი არ აქცეოდნენ ასე. სხვებმა მეზობლები შეუშლეს, მეზობლები ეხმარა. ჩვენ შეხვდა საძაგელი კაცი. ჯერ გაგვაჩერა კედელთან ირით კედლისკენ. მე წინახევრის ბავშვი ხელში.
شن بوانا خمار خوری تفسد است. ولی شویکم سر گاو میل نبود. میره کاغذ را از سرتی آوتی صوتی کندیس که میره دکستا چکی تو باگی کاستا داده. کامو بیش خدارو کاسا خلیب. تورمه شن کد داو بربات آدم نخواهی بانگی تگو بود. ایمان آرگویت خلا. کی آرگویت خلا اش؟ ارتیکاتی او کاسا خلیبولی دا. ساموچ خبولی کنداش کافی لگی نمی. اصلا تو دانشواری نیم خوابی خمار میکنه بوداو. درگان تریا تو دانشواری اشکی بارگید. خودم ساموییو هی خوچاری کس. ساموییو حالا بهی بار. چه حالا بهی داد داره؟ آنو سادگورم در روگر میگی کنست کافشات پینی دان کنیکس سادگور. چه کارش سبارگو بالکاناش. نسا برگو بخاناشی برگی چوه دی چاو قره دوگی نمیده تو کنی میوغلت زایی قانه است کنی تان ارتد چمی میوغلت تو چوه تانی چمی میوغلت زگا بوگا ماسان خرسمه میوغلت چوه نی چوتاشوری چوه نی گزخره بزن پره بار کنه ایمی دارم ایگه چرا ویسی نایوچا رات سیسترا موش جنا خدا چون همیت جاجا بیزه بیزیستی سرم در آواز آخنه مگر چردید کانس خاده برمانه وینکیت خلوب دار مقدیو دار ویلاس کمزاده بولی کاغل دیوی کنی کسا واشا ویسیلینی سپرامیدیگا چاک دیو دید آواز کنورچی دار گوزار آرامین هرکیت خلوب دار شون کانس خاده ناسنو ببی بیوری یکنین کن واگونش دام گاده سخلی باشی ناسنگ ویلوی ایچیتی مگوبلو با کنده ایتوانیتی از دخماره با سواتاشوریس ایکاوری روسه بیگویو بونه بودن راک ارکی خالخی قپل خرد کرد فیلی بیگو کسو روگر مگوبلو با تو چون تامات مگوبلو با تو اکو چم واسخش چچنه بیو ایتوانیتا سکلاو دیده چون سکلاو دیده اتکوین راک ارکی خالخی خرد یک ویروه بولی بونه میره کمره بیرو گوری خماره بیان سوله بسو کار می‌کنیم. کارتون لبی کار می‌خوایم. آخه بروتی داره گاز آقای دانه مگر سایر توت کارتون لبی کار می‌کنیم. اریتوری ولت سه چهار ساکلس شوازی هستی. باتون؟ اریتوری ولت سه چهار ساکلس شوازی هستی تو شواز. اون مزه اول مزه تخت مزه. خب اولی می‌رایی آبیت باگوش. خدا میره می‌گویانش. تمام بیشتر اکیورا هست خلات خورم هست ساد گوریان چاموکس هست بابشوید دستوی لیمی کدامان شاندی ساشیده یک رو بردم چون بود خدا تا بروندی او قطعا چود چود اگامیان رو تاون سوارم داکس هست سابرگو منخانی بزی این پلاتفورم هست ساگل قوانه خدا می‌وتخار چه روم روسی ام شپه می‌وتخار چه دارافیری دانش آوری هرگاه کالبات وقت آموزی قوت تو هم می‌کند می‌واقعت می‌بریت آموزی قوانی هم را وقت دارم این ازدواج می‌کنم روس مازه از منوگش خوبه کیلا چه قوانش می‌گویم قوانش کادموکسس ساشینه رو دبنوشی چون تن ارتاتی که پروفسوری داوید ترزادزه الگوریش اکیوی اصلا محصو چیزه بسیشت هم در استرلیایچه استرلیایچه لوچ ساد که تریال بیندارشی گاد موکسوز میره مویده میوره گروزاوی که ایسر چاکسوز ایسر زگوی وارد زگوی وارد ده موگوه تفسر ساده است جر من بیس ساش روبش شکل قوانش امدنی خلقی ارز پنجره ای کن دکه امریز توه ارز پنجره ای کن ارز کاره بی کاری هست چون خالی چه بی کن نتزاو گیو نشده بی کن از پرسه دیدن چمو سونده ایمد ببری خالی چه بی کن پنجره بزه کاره بزه خالی چه بی پرداغه بی ها پرست تو را کچه بی برشه بی کن ای کواد تیه توری تو سامی غامه
მერე გადაგვიყვანეს სოფელ აბაი ბაზარში. ეს უკვე 6-4 იყო. ჩვენ ვიქირავეთ ბინა, არა ჩაელებთან ვიქირავეთ ერთი ოთახი. ეს ოთახი გამოდიოდა შუა ოთახში. იქით მათი ოთახი იყო. შუა ოთახში ცეცხლი ერთო და იქ იყო იხვები, ბატები. თხეები, ცხვრები ყავდათ იმ შუა ოთახში. დღე უშვებდა ქუჩა. დილით რო გამოვეღიზა და ბატის ხვამ გამაღვიზა, ისეთი მესია მომნა, ისეთი მესია. ისეთი რომ გავიგე რაღაცა ცხოვრებისეული. ანუ ეს ყარაჩაელები მანამდე გადასახლებულები, ხო? 50 მანამდე გადასახლებულები. აი ჩეჩნები და ყარაჩაელები რო გააზრე. კარგი ხალხი იყო ზაია. მათთან ცხოვრობდით თითქოს. მერე გადავედით სარიაგაჩში. ის უფრო სარიაგაჩში საავადმყოფო იყო დიდი და იქ მე დიდი ლაბორატორიის გამგები ყავი. ჩემ დედათილი თერაპევტად მუშაობდა. ჩემი ქმარი მუშაობდა იმაზე, რა ქვია, რაღაცა სანპუნქტი იყო თუ რაღაც. ყველა მუშაობდი, არა გვიშავდა. ანუ რეჟიმი როგორც ასეთი იყო, გამოწმებდნენ გადასახლებულებს, იყავით თუ არა? ანუ რეჟიმი იყო გადასახლებულებისთვის, გამოწმებდნენ მაგალითად, აღრიცხვა ჰქონდათ თუ არა, რადგან ეგრე? არა, ასლო არ სადაშეგვეძლო. ერთადერთი ხანდახან გვიშვებდნენ ტაშკენტში. თუ ვთხოვდით კამერა და ისე კარგად გვექცეოდნენ. ისეთი კარგი ემვედეს თანამშრომლები იყო იქ რუსები. არაჩო ისევ ეცოდებოდი, არაჩოვლებრივად გვექცეოდ. ქართველი ემვედები არ ვარ. ისინი ძალიან კარგად გვექცეოდ. კაი ხალხია რუსი ხალხი სხვათა შორის. პოლიტიკა აქვს ცოტა. სახვატნიჩესკაა. ხალხი კარგია. ანუ 53-ში უკვე შეიცვალა, ხო? ეს გადასახლება, ანუ გათავისუფლება ამ გადასახლებიდან როდის მოხდა? მერე დაიწყო გათავისუფლება. დაწილი გათავისუფლეს. მერე მოკვდა სტალინი და შეჩერდა გათავისუფლება. ჩვენ ერთი ზამთარი კიდე 17 დავშით იქ ჩვენი ოჯახი. გავყიდეთ ღორი, შეშა, ყველაფერი გავყიდეთ, იმ ველოდით გათავისუფლებას და მერე სტალინი რო გარდაიცვალა, შეწყდა გათავისუფლება. თავიდანვე კიდეც შეშა. ანუ თქვენ ადამიანობა ჰქონდათ, აი სტალინის გარდაცვალება გაგიხარდათ? სტალინი გარდაიცვალა, მე ვტიროდი. ხო და იქ იყო ერთი გინეკოლოგი გებუაძე და გამაგიჟებს ეს ნება. ახლა ვეღირსოს, იქნება გოგო და რა გატირებს? მე ვტიროდი, მიყვარდა სტალინი. სამავშო მაღიდან სულ ვინერგავდნენ მისი ყვარულს. რუსეთში ხალხი ტიროდა თუ? თქვენ თუ გახსოთ, აი რატო ტიროდით? რა დამოკიდებულება შეიძლება ქონდეს? მიყვარდა სტალინი. და რომ მოკვდა, რომ გიყვარს ადამიანი. დიახ, როგორ თვლიდით მაშინ სტალინის დანაშაული არ იყო თქვენს გადასახლებაში? არ ქონია სტალინს ამაში არანაირი წვლილი მიღებული? ჩვენ გაგვასახლა რუხაძე. რუხაძემ შეატყობინა სტალინს, რომ ქართველებს ურთიერთობა საზღვარგარეთ ქართველებთან და საშიშია. რუხაძე სულდოდა ჩარკვიანის ადგილი. და ამიტომ ჩარკვიანი ვერუბლის რესპუბლიკასო და ეს ხალხი უნდა გადავასახლოთო. და სტალინმა მისამისნება, მაგრამ მერე რო დაფიქრდა აქეთ იგი, 2 წლის მერე სტალინმა გასცა განთავისუფლება. სტალინმა დაიწყო განთავისუფლება. ანუ და საბოლოოდ უკვე როცა შეჩერდა ეს განთავისუფლება, როცა შეჩერდა სტალინის სიკვდილის მერე ეს განთავისუფლებები, ერთი წელი კიდევ იყავით, ხო? ანუ ხო. და მერე როგორ მოხდა თქვენი განთავისუფლება? მერე ისევ გაგვანთავისუფლეს და წამოვედით მოსკოვში. მე 20 სიზმარი ნახე. მე ვიყავი, ჩემი ვაზლი იყო 3 კილომეტრში, იყო მეორე სოფელი. ჩვენ კაპლაბეკში ვიყავი და იმას სოფელს რა ქვია და როის. მე იმ ჩემ მაზლთან ვიყავი სტუმრად, იგავათია რამე. და დამეშიზმა, რომ დღეს 11 საათზე თქვენი განთავისუფლების ქაღალდი დაიწერებაო. რო არ გამეღვიძა,
ჩემებს უთხარი, ვიცით მე რა დამესის მა, თქვენი განთავისუფლების ხალათი წეს ბრძანება 11 საათზე დაიწერაო. ოხ, მელასორ ასელანდებოდა, ისე სიზმრება, წავიდე, არც მეაქცია სამას ყურადღება. დავიე 12 საათია და მორბის ჩემი ხმარი გახარებული და ხელში უკავია ქაღალდი. აფრიალებს ასე ქაღალდი. ლეილა გაგვანთავისუფლესკა. ხოდა მე ისე გამიკვირდა ასეთი სიზმარი, რომ არ რავ, არ გაგიხარდაო, რავ აღაჩუმებულ ხარო. არ გაგიხარდაო, მე უამბე მე ეს ჩემი საოცარი ხომ არის. და გამოითვალა 8 საათზე დაიბარეს საღამოს და დაახლოებით 11 საათზე დაიწერა განთავისუფლება. ასეთი სიზმარი შეიძლება, და აბა ყველაფერი ხდება. და ჩვენ რა ვიცით, შვილო, არაფერი არ ვიცით, რა სიზმარი, რა არის ჩვენი ცხოვრება, რა ვიცით ჩვენ, არაფერი არ ვიცით. და ისოდინარები ვარ. ის ნათესავი ვინ იყო ქმრის, რომლის გამოც მოხვდით ამ გადასახლებულების კატეგორიაში? ანუ ქმრის ნათესავი, რომელიც საზღვარგარეთ იყო, ვინ იყო, ვირის გამოც მოხვდით ამ კატეგორიაში? ნათესავი საზღვარგარეთ იყო მამია ბერიშვილი. იყო, ტყუად ჩავარდა საფრანგეთში, მოხვდა. ხო და ის იყო ჩემი დედამთილის ძმა. ჩემი დედამთილის ძმა იყო. და ის იყო ნოე რამიშვილის დიშვილი. ჩემი დედამთილი იყო ნოე რამიშვილის დიშვილი. ხო და ეს კაცი ტყუად ომში წავიდა თავისი ნებით, მაგი და მისი ძმა. მისი ძმა დაიღუპა ომში, მაგი გადარჩა და მოხვდა საფრანგეთში. იმ ნოე რამიშვილის ოჯახში მოხვდა. და იღებდა მონაწილეობას საფრანგეთის ბრძოლებში ჰიტლერის წინააღმდეგ. ხო და მე საქართველოს პატივცემულ მოქალაქედ გამოვარ. ჩვენ გავასახლეს მისი გულისთვის. მე საქართველოს პატივცემულ მოქალაქედ გამოაცხადეს. რამდენადაც ვიცი, ამ ბერიშვილის ოჯახი ძალიან ის იყო შეწუხებული ამის გამო, ჯერ ნოესთან ნათესავების გამო და მერე ამ მამიეს გადასვლის გამო. ბერიშვილის ოჯახი გასახლებული იყო ჩემი დედამთილის ორი ძმა, ნოე და გერონტი. გასახლებული იყო, ვერე დაბრუნდნენ გასახლებიდან. ჩვენ გავასახლეს, ჩვენ შეწუხებული დავკარგეთ ყველაფერი. მე ანტიკვარული ნივთები მქონდა და ეს ყველაფერი დაიკარგა. შიშკინის სურათი ჰქონდა ორიგინალში, ბროლის ვაზა დიდი, ვერცხლის ივებს ეჭირა პატარა ბავშვებს. ბევრი რაღაცები დავკარგე. და შალვა ბერიშვილი ჰქონდათ ურთიერთობა შალვასთან? როგორ არა, შალვა ბერიშვილი ჩვენთან იყო. შალვა ბერიშვილი შალვა ბერიშვილი წავიდა საფრანგეთში, გაიპარა. შალვა ბერიშვილი და რაიმე მე მისი ძმის სახელი დამავიწყდა. ის იყო მათემატიკოსი ძალიან უჭიერი, ძალიან გამდიდრდა საზღვარგარეთ და მერე ვიღაცამ ხდელმა გერმანელებს დაასმინა რაღაცა და გერმანელებმა დახვრიტეს და მერე გამოირკვა, რომ არ იყო დამნაშავე არაფერში. იმ ღდელმა მისი ქონება ჩაიგდო ხელში. ამიტომ ასე ბოროტი ხალხი არის. და დაბრუნების მერე რეაბილიტაცია მიიღეთ, როგორც ასეთი სტატუსი? რა საკვირველია, დაბრუნების შემდეგ აღდგენა სამსახურში, რეაბილიტაცია, რომ არაფერში ჩვენ დამნაშავე არ ვიყავ. რაში ვიყავით დამნაშავე? ნათესავი რომ ყავდა საფრანგეთში, ეს იყო დანაშა. და იყო ეწერა, პოტენციალნა პასლინუჩი. ესე იგი ჯერ არ ჩაუდენია და ასე უღმერთოდ ცხოველებივით მოგვექცე. უღმერთოდ მოგვექცე. და უკვე 50-იანებში, როცა რეაბილიტაციები დაიწყო ზოგადად ამ რეპრესირებულების,
56 წლის მერე როცა რეაბილიტაციები დაიწყო, მამაზე მაინც არაფერი არ გაგიგიათ, არ გიცდიათ რომ მიგეღოთ ეს ეს დოკუმენტები? ჩვენ რა დახმარება? არა, რომ მამის შესახებ რომ გაგეგოთ რა, რა ბედი. არა, ვერაფერი ვერ გაგიგეთ. ჩვენ ფიქრობთ რომ დახვრეტილია ადრე мама. А я же леселидзе да глупачу. Леселидзе. Кацо, леселидзе шоблев. Леселидзе сару да бьется, мы с шоблевыстис бина. Сунда айчуке бьет, а вы си сахли. А ра логика, а? А? Титкос дедикаци, охо. გენერალ კუჩას მისი სახელი ქვია ეგერ კუჩას და აი იმაზე ბიძაზე სოლომონზე რომელიც ამ სოციალისტურ მოძრაობაში ან ბიძა სოლომონი რომელიც სოციალისტურ მოძრაობაში იყო ჩართული მე რამდენადაც ვიცი მწერლადაც ითვლებოდა იმიტომ რომ წერლების სიაში მინახავს და 20-იანებშიც ყოფილა ერთხელ დაპატიმრებული სოლომონი წერდა მოთხრობებს და ლექსებს სოლომონი ძალიან კეთილი იყო, ისეთი კარგი იყო. ისე ჩქარა დადიოდა, რომ ტარტაროზი იყო სახუმარო ჟურნალი და იქ იყო ნაჩვენები. მიდის სოლომონი და მანქანა ვერ ეწევა. ძალიან სწრაფი სიარული ისოდა. შემდე გამოუგზავნა ვიზა თავის დებს, ჩემ დეიდას სონიას და დედას. დედა სონია წავიდა ერთი წელიწადი შვეიცარიაში ცხოვრობდა, ლექციებს უსმენდა, გერმანული ისწავლა. ხო და დედა არ წავიდა, მე ტურნეთი წავალ, ჩემი ტურნეთიო და მე შალვამეს ხმა ტურნე კი არა, ახარ გავუშვარ სცენას. ტურნე და ტურნეში ხელი რო ქონდა დედას მოწოდილი, ჯარიმა გადაახდე ბიძა ჩემა მილიონები რომ ყავდა, ჯარიმა იმან გადაუხადა დედა. ნა ესე დაიღუპა, რომ შეხვდა შალვამ მესხს. ესეთი მომღერალი, ასეთი ლამაზი, სცენისთვის იყო ის დაბადებული. და გადასახლებაში ახსენეთ ყარაჩაელები და სხვა ხალხები არ ჰქონდათ ურთიერთობა მაგათგან? ჩეჩნებთან ჰქონდა კიდე ურთიერთობა. ძალიან კარგი ჩეჩნები ყავდა და ცნობები. და პატიჟეს დიდი სადილი გადმიმართეს ჩეჩნება, ახაც რო ჩამოვედით მოვიდე. ახლა ისე მაინტერესებს რო სად არიან ისეთი ამბები. საერთოდ ჩეჩენი ხალხი არაა კარგი ხალხი. აი იქ სულ კლავდნენ ერთმანეთსაც და რუსებსაც გადასახლებაში. ხო და ჩვენთან მე მუშაობდი ექიმთან და ხელოვნების ინსტიტუტში. აჯაბარდის კათედრაზე დოცენტი ვიყავი. ხო და ჩვენთან ინსტიტუტში ამდენი წლების მანძილზე 30, 40, 50 ორი მკვლელობა იყო საერთო საცხოვრებელში და ორივე იყო ჩეჩნების მიერ. ერთხელ სამეგრელო და ქრივ დედას ბიჭი, ექიმი გაზარდა ბიჭი მოუკრეს. ერთადერთი შვილი ქრივ დედა. მეორე ლენინგრადიდან ჩამოსული იყო ლამაზი კაცი მაღა ორი ბიჭის მამა და მოკლეს ჩეჩნებმა. და ჩვენ გაუგზავნა ჩვენმა დირექტორმა, რომ არ გამოგვიგზავნო, ჩეჩნებს აღარ მივიღებთ. მაგრამ ძალიან ადვილად კლავენ ხალხს. არა კარგი ხალხი ჩეჩნები. ჩეჩნები მაგათი ალდამა, ხაზრი ალდამა, მაგათი ის იყო. რაფია იმას. ხიზე ალდაბა საქართველოში ცხოვრობდა და გამოვიდა და თქვა: ჩვენ რომ დავბრუნდითო ყაზახსტანიდან, ქართველებმა ყველა იმჟამას დაგვიცალეს სახლებიო და ყველა გვიტოვებდა ან ცხვარს, ან ქატმებს, რაღაცას გვიტოვებდა. ცარია ვინას არ გვაძლევდა. ხო და ოსებმა კი ხანჯლი და იმით შეხვდნენ. ასეთია ხალხი, ქართველი ხალხი ძალიან მადლობელი. მაგრამ აფხაზეთში რაკნე ჩეჩნებმა
ჩვენ ხოცავდნენ და ჩვენი ბარდით გავსებული რუზავიკები მიდიოდა ჩეშიეთში. არა, კარგი ხალხი. და რა მეტეს, როცა თქვენ გადასახლებაში იყავით, დედასთან ჰქონდათ აქ კონტაქტი, მიმოწერა ან რა? გასაკვირველი. ანუ დედას არ შეეხნათ? ოი, იმდენი წერილები მაქვს, რამდენი იცით რა მითხარით, თქვენი შვილი იზრდებოდა აქ დედასთან თქვენს გარეშე? ჩემ დედასთან და დიახ, რამდენი წლის იყო თქვენ როდესაც დაბრუნდით? წელიწადნახევრის. არა, როცა დაბრუნდით. როცა დაბრუნდით. და როგორ შეგხვდათ? ორ წელიწადნახევარი იყო, ხომ გასული? ესე იგი რამდენი შეგხვდებოდა? სამი წლი ნახევრის, 4 წელს. რო დაბრუნდით? რო დაბრუნდით? ისე იყო, ყველაფერს უსრულებდნენ, განემივრებული. ფეხსაცმელები წვებოდა ლოგიში. მე რომ ამის ნებას არ ვაძლევდი და ვთხოვდი, რომ წესიერად მოქცეულიყო, ვინა მაი წავიდე საიდანაც ჩამოვიდა. ხო და დედა ჩემი რო დაბრუნდა გადასახლებიდან, 8 წელი. იცით როგორ მეუცხოვა? ძალიან მიჭირდა მასთან ურთიერთობა, უცხო მეგობარი. ფერი წელიწადი დაჭირდა, რომ ეს გამქრალიყო, ეს ზომა. და იგივე ზომა ჰქონდა ჩემ ამხანაგს, თურმე დედა რო ჩამოუვიდა. იგივე ზომა, სასაოცარია. გაუცხოების ზომა. ეხ, ნოგა პერეშიტა, ოჩი ნოგა. გაუცხოება ალბათ მანაც... რას ვღაოდი, რას ვტიროდი, დედა, დედა. ჩვენ რომ ბავშვი ხო დავტოვი აქ. ხო და ჩვენ ვაგონში არ გიშვებდით. ხო და ბოლია მითხრა ჩემ ამაზმა. კაცო, კაია თუ არ შეგიშვებედო, რას შენ რას სტირიო? მე ყვირონდი, ჩემ შვილს არ გეტყვით სადარი, არ გეტყვით. რა გინდა? წმინახევრის ბავშვი გინდათ გადაასახლოდნენ. ყვირონდი. ისევ ყვირონდი, რომ შორს რო იდგა მთავრობის წარმომადგენი, იკითხეს, ვინა ეს ქალი? უნდათ რომ მოგვეყვანა ბავშვი. ბავშვი 3 წლის ბიჭი დაიღუპა ვაგონში. აეშალა კუჭი, სამალი არა, მატარებელი მიქრის მოკვდა ბავშვი და თბილი ბავშვი გადააგდეს თოლში. 3 წლის არაჩვეულებრივი ბიჭი. საშინელება იყო. ესე ავადმყოფობის გამო გზაში ბევრი დაზარალდა, როგორ გაცოდა? ანუ გზაში ბევრი გარდაიცვალა ამ გადასახლებისთვის. არა, ია ეს ერთი ბავშვი. მარტო ესა. და დაახლოებით იცოდით, საითკენ მიყავდით ამ გადასახლებისთვის? არაფერი არ ვიცოდით. სად მიყავდით, რატომ მიყავდით? ჩვენ არაფერი არ გვითხრეს.